მიყურებთ პოსტსკრიპტუმს. ძალიან მძიმე თემას უნდა შევეხო. სპინალური ატროფიით დაავადებული ბავშვები, რომელთა განკურნებაც მედიცინას ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ შეუძლია. მძიმე ფორმის მქონე ბავშვები ძალიან ცოტა ხანს ცოცხლობენ, მაგრამ ეს მცირე დროც საკმარისია იმისთვის, რომ მათ მშობლების უდიდესი სიყვარული მოიპოვონ. თქვენ ახლა გაიცნობთ ადამიანებს, რომლებმაც თავიანთი შვილის გულისთვის ყველაფერი მიატოვეს და საზღვარგარეთ წავიდნენ საცხოვრებლად, მხოლოდ იმიტომ, რომ ბავშვს სიცოცხლე გაუხანგრძლივონ. იმიტომ რომ უცხოეთში ეს სპეციალური მედიკამენტებით შესაძლებელია. საქართველოში დარჩენილი ბავშვები კი უბრალოდ განწირულები არიან. გვანცა სუდიძე ელაპარაკა ამ ბავშვების მშობლებს. გვანცა საღამოშვიდობით. საღამოშვიდობის. გვანცა პირველ რიგში მაყურებელს რომ ავუხსნათ რა სიმპტომები აქვს სპინალური ატროფიის მქონე ბავშვებს. ბავშვები ვერ ამოძრავებენ კიდურებს, შეიძლება მთელი ორგანიზმი შეიძლება ჩაერთოს, მოხდეს კუნთების ატროფია და ხშირ შემთხვევაში მათ უძნელდებათ სუნთქვა და ამიტომ სჭირდებათ მათ ხელოვნური სუნთქვის აპარატი. ჩვენ მშობლები თავად დაგვიკავშირდნენ და თავიდან როდესაც ვნახე ბავშვები იმდენად ლამაზები არიან, გულისხმობ იმას, რომ სახეზე ასე ერთ შეხედვით ვერც მივხვდი რომ ამ ბავშვებზე იყოს. იმიტომ რომ გონებრივი პრობლემები მათ არა. არა, გონებრივად არიან აბსოლუტურად განვითარებულები, თუმცა როგორც კი შემდეგ შეხედავ მილს უკვე ნათელი ხდება ყველაფერი სამწუხაროდ ეს დაავადება არის პროგრესული. განკურნება შეუძლებელია, მე უკვე ვთქვი, მაშინ რას გვაძლევს ის წამალი, რომელიც საზღვარგარეთ მოიპოვება და რომელიც არ არის ჩვენთან. დიახ, 2016 წელს გამოვიდა ეს წამალი და როგორც ცნობილია, გარკვეულ პროცენტებში აჩერებს პროგრესს, დაავადების პროგრესს და ბავშვებს აქვთ შანსი, რომ დაიწყონ მოძრაობა კიდურების, იგივე გადაბრუნება შეძლონ და ასე შემდეგ. დამოუკიდებლად ბუნებრივია. რეალურად გამოდის, რომ მათ უხანგრძლივებს გარკვეულწილად სიცოცხლის წლებს. სწორედ ამისთვის იბრძვიან მშობლები, რომ გაუხანგრძლივდეთ ბავშვებს სიცოცხლე და მათ აქვთ იმედით, რომ რადგანაც გამოიგონეს უკვე ერთი წამალი, მედიცინა განვითარდება და კიდევ ახალი გამოგონება იქნება. და იქნებ საერთოდ განკურნებადიც კი გახდეს ეს ავადმყოფობა ამის იმედია. ანუ ფაქტობრივად მშობლები ცდილობენ რომ რაღაცნაირად მიაღწევინონ თავიანთ შვილებს იმ ეტაპამდე, როდესაც იქნებდა მედიცინამ შეძლოს საერთოდ განკურნება ამ სენის. არ უნდათ რომ უბრძოლველად დანებდნენ, ასე ვთქვათ, არ უნდათ რომ უყურონ ბავშვს, რომლისთვისაც მკურნალობაც არ ტარდება. დაავადების რას გულისხმობ მკურნალობა არ ტარდება, აი ჩვენთან როგორი დამოკიდებულება მაქვს საუბარი და არა სიმპტომურ მკურნალობაზე. ჩვენთან ტარდება მკურნალობა? ამ დაავადების უშუალოდ არა. არ ტარდება, თუმცა გულისხმობ იმას, როდესაც არის მიერთებული ხელოვნური სუნთქვის აპარატზე, არის რეანიმაციულ განყოფილებაში, იქ utardeba სიმპტომური მკურნალობა და ზედამხედველობის ქვეშ არის ბავშვი, მაგრამ დაავადებისთვის, იმისთვის, რომ ეს დაავადება, ამ დაავადებამ უკან დაიხიოს და პროგრესი შეაჩეროს, ასეთი პრეპარატი არ არის საქართველოში. რაღაც ოფიციალური პროგრამა მაინც არ არის, დაწყებული მუშაობა მაინც ასეთ პროგრამაზე. როგორც ჯანდაცვის სამინისტრო რაღაცნაირად დაეხმაროს სახელმწიფო. როგორც ჯანდაცვის სამინისტრომ სატელეფონო კომენტარში დაგვიდასტურა, მუშაობაც კი არ არის დაწყებული იმაზე, რომ ეს მედიკამენტი შემოვიდეს და არც იციან, როდის დაიწყება და ბუნებრივია უცნობია როგორ გადაწყვეტენ შემდეგ, შემოიტანენ თუ არა. პირველ რიგში განხილვა უნდა დაიწყოს, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ეტაპზე სპინალური ატროფიის მქონე ბავშვები საქართველოში შეიძლება ითქვას, რომ სრულიად განწირულები არიან და მშობლები უბრალოდ უნდა შეეგუონ ამას და მეტი არაფერი. სამწუხაროდ ასეთია რეალობა და დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ბავშვებისთვის. ნახოთ სიუჟეტი, რომელიც გვანცა მოამზადა და თქვენ აქ ნახავთ იმ მშობლებს, რომლებიც არ შეეგუენ ამ სიტუაციას და როგორც თქვი, ყველაფერი დათმეს, ყველაფერი დატოვეს, წავიდნენ საზღვარგარეთ იმისათვის, რომ გადაარჩინონ თავიანთი შვილები. ეს ბიჭუნა არის დემეტრე ხანდაველი. ძალიან ხიარებია კომუნიკაბელური, რაც შეუძლია საქართველოს გამომდინარე მეტყველების საშუალება არ გვაქვს სამწუხაროდ. თვალები ყველაფერაკება თვან. ყოველზე ის როგორც რაც არ უნდა მოუყვე, მუსიკები და ციკლები უყვარს ძალიან, ლექსები გვიყვარს. დემეტრე 10 თვისაა. დაავადებიდან ერთ თვეში ჭამა გაუძნელდა და კიდურების მოძრაობა შეანელა. კვლევების შემდეგ პირველი ტიპის სპინალური ამიოტროფიის, იგივე ატროფიის დიაგნოზი დაუდგინეს. მეგერმა როგორც დაინახა, აირევებით რომ ბავშვს არ გინდათო რა. ბავშვი ჩუაბიოა ესე მithas უტად რა. ვიწყეს ბავშვს აქვს საშინელი დიაგნოზი. განკურნება ჩემი შვილის დაავადება და სოფლიოში და თამბაკაიყანო უტად ესე მithai. სადაც უნდა წაიყო, მსგავსი არაფერი არსებობს, რომ შეშლის რამე გაუკეთანა.
ბავშვის საავადმყოფოში თბილისში დააწვინეს და ხელოვნური სუნთქვის აპარატზე მიაერთეს. საქართველოში დაავადების მკურნალობა არ ხდება, მხოლოდ მის გართულებებს ებრძვიან. 2016 წლამდე ასე იყო მთელს მსოფლიოში, სანამ ამერიკაში სპინალური ამიოტროფიის სამკურნალო პირველი პრეპარატი არ შექმნეს. New discoveries are offering unimaginable hope for once incurable diseases. მედიცინაში 21 საუკუნის სენსაციად წოდებული ნუსინერსენი, იგივე სპინრაზა, უკვე გამოიყენება ევროპის ქვეყნებშიც. საქართველოში უმოქმედოდ ყოფნას დემეტრეს მშობლებმა არჩიეს საფრანგეთში წასულიყვნენ. ევროპაში ყველა ქვეყანაში დაზღვევა ანაზღაურებს ამას. რატომაც შეიძლება რომ შემოვიდეს ჩვენთანაც, ხო? მithumetes როდეს თუ სახელმწიფო ჩაერთვება, საქართველოში ბევრმა მშობლებმა არც კი პროგრამა აქვს გესმით. ბევრმა მშობლებმა არის, ხომ და მივიდეს მათ უბრალოდ ინფორმაცია. ნათია და ვანო გვიყვებიან, რომ რადგან საქართველოში ექიმებმა მკურნალობის მეთოდებზე სრული ინფორმაცია არ მიაწოდეს, თავად დაიწყეს მოძიება. წამლის ანოტაციაში მითითებულია, რომ სპინრაზა დაავადებას არ კურნავს, თუმცა უმრავლეს შემთხვევაში დაავადების პროგრესს აჩერებს და მოტორიკას აუმჯობესებს. მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებულ პრეპარატად ითვლება, რადგან ერთი კურსი ასობით $1000 ჯდება. დემეტრეს ჯერ დაზღვევა არ აქვს და მკურნალობაც არ დაუწყიათ. ყველა ეკუპება საქართველოში იმიტომ რომ ეს დაავადება ადრესობია მოყოლ თუ არ მიხედით თავის დროზე შესაბამის ეს ყველაფერი დავტოვეთ მივატოვეთ გავუკიდეთ სამსახურები დავტოვეთ და წამოვიდეთ სხვა გაგზავნოს საქართველოში რომ ყოფილიყო ჯანდაცვის სისტემა ისეთ დონე მოწოდების სიმაღლეზე რომ ექიმს თავის დროზე ინფორმაცია მოეწოდებინა მინიმუმ თუ საქართველოში არ მიკურნალებოდნენ ამ ბავშვს მინიმუმ თავის დროზე მოეწოდებინა ინფორმაცია პრეზიდენტს ასეც ეკნებოდა გაჩი და ალბათ კურნალობა დაწყებული იქნებოდა იმიტომ დემეტრე ხანდაველი ახლა ცალკე პალატაში წევს, სადაც მშობელსაც შეუძლია დარჩენა. საკვებს ცხვირიდან ზონდით იღებს. ოთახი შესაბამისადაა მოწყობილი. მშობლებს სპეციალური ტრეინინგები ჩაუტარეს და ბავშვს გარკვეულ პროცედურებს თავად უკეთებენ. ამბობენ, რომ საქართველოში სათანადო პირობებიც არ იყო. ზუსტად ეს დამოკიდებულება არის. ასეთ ოთახში რაც ახლა დაგათვალიერებინეთ. წევს დაახლოებით 10-15 ბავშვი. თითოეულ აპარატს საშინელი ხმარობს. თითოეულ ბავშვს უნდა საპარატო საშინელი ხმარობს. კივი. აი ეს თანათები რაც აქ თანათებს დემეტრე ასე არ მოძრაობდა საქართველოში. მარტო ამ კომფორტის ხარჯზე ბავშვი ამოძრაობდა. გინაჩალაბები მე. გამარჯობა დეიდა. გინაჩალაბები. როგორ ახარ ჩემო სიცოცხლე? რამდენი ხანია რომ აღარ გნახა ბებიკომ ბებო. დემეტრეს მშობლებს ბებიის სახლიდან ვესაუბრეთ. ოჯახის წევრებიც ვიდეო ზარებით იგებენ სიახლეებს. ამბობენ, რომ მათთვის საქართველოში ყველაზე რთული იმის ყურება იყო, რომ ბავშვის მდგომარეობის გასაუმჯობესებლად ვერაფერს აკეთებდნენ. მოუკვდა მისაღზრიან თვალებს რო უყურებ გული მომიკვდა შვილო. ესეთი ბავშვებიც აცოცხლონ შვილო რა იქნება. როცა არის შანსი. დიდი ხანია ვცდილობ უკვე ვინმესთან დაკავშირებას, რომ ეს ამბავი თქვათ, გავახმაუროთ, გაიგოს საზოგადოებამ, რომ არსებობს ეს დაავადება, მაგრამ არსებობს ამ დაავადების წამალიც. თუმცა საქართველოში ამის გულისთვის არაფერს არ აკეთებენ, დიაგნოზის დასმისთანავე უკეთებენ ტრახეოსტომას და გადადგავენ საწოლს და არაფერს არ აკეთებენ. უბრალოდ ელოდებიან, როდის დაიღუპებიან ეს ბავშვები. არანაირი მცდელობა იმისა, რომ ბავშვი უკეთესად ყოფილიყო, არ არის ჩვენ ქვეყანაში. არც გადაყვანის პროცესში არ დაგვეხმარა არავინ. ხალხი შვილო, ხალხი. მაგრამ ჯანდაცვამ გაქვს პასუხი, რომ თქვენ кейსებს არ უმსახურებითო და შესაბამისად მოგვიწია სამგზავრო თვითმფრინავით საკუთარი ხარჯებით ტრახეოსტომიანი აპარატიანი ბავშვის გადაყვანა. ფაქტია, რომ ამ წამლის გარეშე ბავშვები დაიღუპებიან. ვერ ძლებენ დიდხანს. 6 თვეზე მეც ბავშვი ვერ იცოცხლებს, გვეუბნებოდნენ, თუმცა ბავშვი 1 წლის ხდება. მადლობა ხერც 10 თვისას. მუხლის შოქზე დავდგები შვილო და ისე ვთხოვ ყველას, რომ ჩემო დემეტრე მიცოცხლოს და თუ შეუძლია ჩვენ სახელმწიფოს, აი თუნდაც საფრანგეთის შუამდგომლობა ან რაღაცა, რომ ესეთი ანგელოზებით ბავშვი არ მოგვიკვდეს შვილო, არ ვიცი როგორ გადავიტან ამას არ ვიცი.
კუნთების სპინალური ამიოტროფია გენეტიკური დაავადებაა. მშობელი შეიძლება იყოს მატარებელი ისე, რომ ეს ვერასდროს გაიგოს. დაავადება კი ბავშვში გამოვლინდეს. SMN1 გენის მუტაციის გამო ნერვის იმპულსის კუნთში გადაცემა ფერხდება. სპინალური ამიოტროფია რამდენიმე ტიპის არსებობს. პირველი ყველაზე რთული ფორმაა. კეთილია გვაჭმევს ხოლმე. მეორე ტიპის სპინალური ატროფია დაუდგინდა გიორგის. 6 თვემდე ბავშვი სრულიად ჯანმრთელი იყო. ბოლომდე გაანალიზებ, ეხლაც გვიჭირს იმისი თუ რა გველის წინ. ერთადერთი დამოუკიდებლად რაც შეძლო ეს არის წამოჯდომა, მაგრამ როდესაც გადაბრუნდება, უკვე წამოდგომა აღარ შეუძლია. ეს დაავადება გადამდები არის აბსოლუტურად ყველა კულტზე, რაც ორგანიზმში აქვს ჯანმრთელ ადამიანებს, რაც არის მიზეზი სიცოცხლის ხანგრძლივობის შემცირებისა. ეს იყო აი მოწმენდილ ცაზე მეხის გავარდნა ჩვეულებრივად პირველი შვილი აბსოლუტურად ჯანმრთელი არანაირი გამოვლენით გამოვიდა ისე რომ ღმერთმა ამოგვირჩია უბრალოდ. ძალიან იშვიათია ძალიან 11000 ადამიანში ერთს ემართება ეს ამერიკის სტატისტიკის მიხედვით. Привет. Გამიქნი ხელი, გამიქნი. რადგან საქართველოში სპინრაზა არ არის, მშობლები გამოსავალს ეძებენ. იციან, რომ ამერიკაში კიდევ ერთი ახალი მედიკამენტის კლინიკური კვლევები მიმდინარეობს და მათი სურვილია იქნებ საქართველოს უშუამდგომლოს, რომ გიორგი კვლევაში მაინც ჩართონ. კვლევაში ჩართვა ძალიან რთულია არა ამერიკის მოქალაქეებისთვის, ჩვენ გაგზავნილი გვაქვს იქ ჩვენი მონაცემები და ველოდებით იმ მიზერ შანსს იქნებ გაგვიღიმოს ფედმა, თუმცა ძალიან მცირეა ეს შანსი. რაც მალე იწყება ეს კურნალობა. დრო ჩვენს წინააღმდეგ მუშაობს ამ შემთხვევაში და საჭირო არის დროულად ამ მედიკამენტის მიწოდება. მოდი. აი ესე კაი გოგო ხარ, მიდი. კეთისაც მეორე ტიპის ამიოტროფიის დიაგნოზი აქვს. დედა ინტერნეტით და უცხოელი ექიმებისგან ნასწავლი მოძრაობებით ყოველ საღამოს ავარჯიშებს. ფოთში ცხოვრობენ ბავშვი დრო გამოშვებით თბილისში, კერძო კლინიკაში თერაპიებზე დახავს. კეთის დედა გვიყვება, რომ თავიდან სწორი დიაგნოზი ვერ დაუდგინდა და 5 თვე ფეხზე არტაშანი დაუმაგრეს. მოხსნის შემდეგ დადგომაც ვეღარ შესძლო. 5 თვე ეკეთა, დღე და ღამე მოუხსნელად, რამაც ის პოტენციალიც დაუკარგა, რაც ჰქონდა. დაავადება პროგრესირებადია თვითონ და ანუ შედეგი მაინც იგივე იქნებოდა, მაგრამ შეიძლება ცოტა მოგვიანებით ყოფილიყო ასეთი მწვავე შედეგი არ ყოფილიყო. ზრდია. ამ ეტაპზე ყველაზე მეტად ვირუსების და ინფექციების შეშინია რამდენიმე ხნის წინ გრიპის გართულებით კეთი რეანიმაციაში მოხვდა. ჯულის სურვილია უფრო ყურადღებით მოექცნენ ამ ბავშვებს და მშობლებსაც გაცილებით მეტი ინფორმაცია და საშუალება ჰქონდეთ. სიადვილი არ არის სხვა ქვეყანაში წასვლა, იქ ფეხის მოკიდება, მაგრამ გამოსავალი თუ არ იქნა, მეც იძულებული ვიქნები რა დავტოვო საქართველოს და წავიდე სადაც ჩემს შვილის სიცოცხლეს საფრთხე არ დაემუქრება. სპინალური ამიოტროფიის დიაგნოზით რამდენიმე ბავშვი ციცეშვილის სახელობის ბავშვთა ახალ კლინიკაში წევს. საავადმყოფოს ეზოში ნატოს შევხვდით, რომელმაც 3 წლის წინ 6 თვის შვილი დააწვინა კლინიკაში და ყოველდღიურად მიდის მის სანახავად. ბავშვი მუდმივად სუნთქვის აპარატზეა მიერთებული. უყურებს პლანშეტს და არ არის რა, თავისი ცხოვრობს როგორც ჩვენ გარეთ ის შიგნით. ანუ ეხლა არის 3 წლისა და 5 თვის, ისევ მართოს სუნთქვაზე. ეხლა წამალს რო არ უკეთებენ, როგორ შეიძლება ხო მდგომარეობა. საყოველთაო ჯანდაცვა რეანიმაციის თანხას სრულად აფინანსებს, მშობლებს ფულის დამატება არ უწევთ. კლინიკაში ექიმებს ვესაუბრეთ. ისინი გვიხსნიან, რომ პროტოკოლის მიხედვით მოქმედებენ და ყველაფერს აკეთებენ, რის საშუალებასაც საქართველოში არსებული სისტემა აძლევთ. სპინალური ატროფიის პირველი ფორმა, ეგრეთ წოდებული ვერნიკოფმანის დაავადება, პრაქტიკულად 100%-იანი ლეტალობით თავდება ადრეული ბავშვობის ასაკში. ყველა დაავადებას ამერონული გაიდლაინით კურნალობდა. ამ შემთხვევაში ეს წამალი საქართველოში. ამ შემთხვევაში ეს წამალი ნამდვილად არ არის საქართველოში. ჩვენ ამ პრეპარატს ჯერჯერობით ალერგიის აღქმარია, არც გამოცდილება ამისი არ აქვს. ეს არ არის მისი კურნალობა, ოდნავ მისი მდგომარეობის შესამსუბუქებელი და არ არის, თქვათ, როგორც პნევმონიის დროს ანტიბიოტიკი ინიშნება და ის განკურნავს, ეს არ არის ამ რიგის პრეპარატი. პაციენტების უსაფრთხოების გამო განყოფილებას ვერ ვიღებთ. და ბავშვები წონათ ჩვეულებრივ
სარეანიმაციო დარბაზში, უბრალოდ მარტო რო იწვეს ეს ბავშვი, თითო პალატა რო იყოს, წარმოუდგენელი ვერ აუვიდოდა კლინიკის ტერიტორია ამას, რომ ერთთან ერთ ბავშვთან მაშინ ერთი ექიმი და ერთი ექთანი უნდა იყოს. ჯანდაცვის სამინისტროში გვპასუხობენ, რომ სხვადასხვა თერაპიული პროგრამების ფინანსდება, თუმცა ამერიკასა და ევროპაში ახლად დანერგილი წამლის საქართველოში შემოტანაზე მუშაობა არ დაუწყიათ. ველაპარაკებით ახალ მედიკამენტზე, რომელიც არის 2016 წელს მიღებული, საქართველოს საერთოდ გამოყენებულიც არ არის, ჯერ დანერგილიც არ არის. შესაბამისად, ამ მიმართულებით ჯერჯერობით მუშაობა არ ყოფილა. თუმცა, რახან უკვე ეს მედიკამენტი არსებობს და თუ მას ძალიან კარგი შედეგები ექნება, რა თქმა უნდა, ეს საკითხი დადგება სამინისტროს წინაშე. შესაბამისად, როგორც კი ეს თემა დადგება, ამაზე მსჯელობაც დაიწყება. საქართველოდან კიდევ ერთი ოჯახი წავიდა ამ მიზეზით ევროპაში. ზვიადის შვილს 7 თვის ნიცას გერმანიაში უკვე გაუკეთეს 3 ინექცია. ფეხებს ვერ ამოძრავებდა, რა მთელი ტანით ვერ მოძრაობდა, ესე რომ ვთქვათ კიდე ბავშვი. ეხლა მთელი ტანით მოძრაობს, ფეხებსაც ამოძრაობს. აზრი როგორ არ არის, ბავშვმა უნდა იცხოვროს სულ რაღაც 2-3 წელი და ამ იცხოვრებს უფრო მეტხანს და ექნება საშუალება და მიიღებს შანსს, რომ შემდეგი მაწამალმა მოუსწროს. ზვიადი ფიქრობს, რომ ამ ბავშვების მკურნალობა პრიორიტეტი უნდა იყოს. შანსს არ აძლევენ ბავშვს, რომ იცოცხლოს. ეს წამალი საქართველოში რო არ არის, ხო? ამაში პირდაპირ არის დამნაშავე ჯანდაცვის სამინისტრო. იმიტომ რომ ამ კუთხით არ მუშაობენ. ძალიან ძვირი ღირს, მაგრამ ბევრი რაღაცა ღირს ძალიან ძვირი და არ იკლებენ. შანსი მიეცით ამ ბავშვებს, აი პირდაპირ თქვენ მოგმართოთ. შანსი მიეცით. გიო, კაია? მთელ მსოფლიოში ვრცელდება პეტიციები, რომ სპინდრაზას ფასი შემცირდეს, რადგან სპინალური ატროფიის სამკურნალო მედიკამენტის გამოყენება 2016 წელს დაიწყეს, წამლის შორეული შედეგი უცნობია. თუმცა დაავადებასთან ბრძოლა და სიცოცხლის გახანგრძლივება იმ იმედით, რომ მედიცინა განვითარდება, ყველა მშობლის ნატროა. ამიტომ ითხოვენ ბავშვებს შანსი საქართველოშიც მიეცეთ. ყველა ბავშვს უსურვოთ წარმატებები დიფანსიფცია ცხოვრება შემზემაკრეთ და შემზეკარებია სუპერფი ფოთი. მადლობა გოგხარით. მადლობა და წარმატებები ყველას.